ორი ქულა ბერძენი შვილს. ბოლო წუთი დაიწყო. Арченილია 30 წამი. შემჩნევა ბერძენიშვილს პასიური კიდეობისათვის. დაფხილება ბერძენიშვილს, ქულა ზაალიშვილს. დრო. გაიმარჯვა ბექა ბერძენიშვილმა და დაიკავა მესამე ადგილი. ბუღაძე თუშიშვილი, ფინალური ორთაბრძოლა. მე მგონია თუშიშვილი მოიგებს ისევ. საქართველოს ქართული ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი გელა ბოლუაშვილი და
არსებული ლეგენდა კაცის გურმიშალ ბერვაშვილის შვილი უჯა ბერვაშვილი.